indagats no votrum erum regiudos iuxo pes et aut khov kalbaton divin chemdek baton Vladimir Abkhazava manchutis sada literaturis mastavlebeli da chveni mekhute finalista dloba mat monatsileobistvis didi madloba qvela sva aplikants vins chat dubli ore chaudeles aktavidobulu kho kai marto konkursi ძალიან რთული იყო არჩევნა. კრიტერიუმები იქნა არჩეული და შერჩეული გლობალური ჯილდოს მიხედვით. ჩვენ არამარტო უყურებდით მათ პედაგოგიურ მოღვაწეობას, ანუ მონაწილეებს, არამედ მათ სოციალურ აქტივობებს, იმ აქტივობებს, რომლებიც ისინი თავიანთ თემებში ახორციელებდნენ. საბოლოო ჯამში ძალიან საინტერესო კონკურსი გამოვიდა და შესაბამისად ძალიან საინტერესო კანდიდატებიც დასახელდა ამ კონკურსში. თავარი მიზანი ამ ჯილდოს დაარსების გახლავთ თვითონ პროფესიის პოპულარიზაცია და მასშტაბებელთა წარმოჩენის ხელშეწყობა, პროფესიის პრესტიჟის გაზრდის ხელშეწყობა და მხარდაჭერა. პირველად ტარდება წელს 2017 წელს ეროვნული ჯილდო, მაგრამ ჩვენ როგორც ამ ჯილდოს დამფუძნებლები და ინიციატორები ძალიან მონდომებულები ვართ, რომ შემდგომ წლებშიც აქტიურად გავაგრძელოთ ასწავლის ეროვნული ჯილდოს ორგანიზება.